Cămăcartvii săpăl vărdi subanși, sabășu băxs, reabilitația ceautarda, șeițuala și de comunicație bimăță, sric de pasadii de sahuravi, gare mântă sa axdălă otahebii, da mântă și de centraluri gătvăbii sistema, mătă o sabășu găsărtobii moedani, proiectii regionului gamitarăbii spondidean da adgilubrivii biugetii de îndapinastă. Ჩვენთვის პრიორიტეტია სკოლამდელი განათლება ახსასდელებმა მიიღონ ევროპული ტიპის განვითარებულ საბავშვო ბაღებში და ეს პროექტი გაგრძელდება შესაბამისად გეგმავთ ბიუჯეტში გათვალისწინებული იყოს დმანის მუნიციპალიტეტში ორი ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა. დმანისში 4 ბაღის სრული რეაბილიტაცია განხორციელდა პრაქტიკულად შეიძლება ითქვას რომ ყველა ის ბაღები რაც არსებობს ამჟამად რაიონში წელს იქნება მორჩენილი